მიტრალური ან როგორც მოიხსენიებენ ორკარა გულის სარქველის დაავადებები, კონკრეტულად მისი ნაკლოვანება, ყველაზე ხშირი სარქლოვანი დაავადებაა გულში. ნაკლოვანების დროს სარქველი სრულიად არ იხურება და ამის გამო სისხლი გულის შეკუმშვის დროს მოძრაობის საპირისპირო მიმართულებით მიედინება. ეს დაავადება 75 წელს გადაცილებული ადამიანების საკმაოდ დიდ 10%-ს აღენიშნება, სწორედ ამიტომ მეცნიერები მუდმივად მუშაობენ ახალ მეთოდებზე, რომელიც ამ პრობლემას მოაგვარებს. ერთ-ერთი ასეთი ინოვაციური ქირურგიული ტექნოლოგია არის TEER, ანუ სარქველის ტრანსკათეტერული კიდიდან კიდემდე შეკეთება. ეს ტექნოლოგია რამდენიმე თვის წინ საქართველოშიც გახდა ხელმისაწვდომი. ექიმი, რომელმაც ეს ოპერაცია საქართველოში დანერგა, ნიუს ჰოსპიტალის ინტერვენციული კარდიოქირურგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ლაშა მოსიაშვილი დღეს ჩვენი სტუმარია. ბატონო ლაშა, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ჩვენი პირველი კითხვა შეეხება სწორედ ამ ახალ ტექნოლოგიას, რომ მოგვიყვეთ მასზე, ჯერჯერობით რას წარმოადგენს მიტრალური სარქველის ნაკლოვანება, რა პათოლოგია არის ეს, როგორ უნდა ამოვიცოდეთ და რა გართულებები აქვს, რომ საჭიროებს ქირურგიულ ჩარევას ხანდახან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს ჩვენ ვეძახით სტრუქტურულ პათოლოგიებს გულის კუნთის. ეს წარმოადგენს, კერძოდ ეს სარქველი წარმოადგენს მარცხენა წინაგულსა და მარცხენა პარკურს შორის არსებულ სარქველს, რომელიც დაგეთანხმებით ყველაზე გავრცელებული პათოლოგიაა ხანდაზმულ პაციენტებში. ყოველი მე-10 ჩვენი პაციენტსა გულის შემოძავადებით ან გულის დაავადებით პაციენტს აღნიშნება ყოველ მე-10-ს მიტრალური რეგურგიტაცია, მიტრალური ნაკლოვანება სხვადასხვა ხარისხის. როგორც წესი, ოქროს სტანდარტად დღესდღეობით მიტრალური ნაკლოვანების, მიტრალური რეგურგიტაციის მკურნალობაში ჯერჯერობით და ალბათ ჯერჯერობით არ მიწყენენ კარდიოქირურგები, არის კარდიოქირურგიული ოპერაცია, ანუ ღია წესით ოპერაცია. ეს თანამედროვე მეთოდი, რომელიც ჩვენ დავნერგეთ ნიუ ჰოსპიტალში, მოწოდებულია პაციენტებისთვის, რომლებიც წარმოადგენენ კარდიოქირურგიული, ანუ ღია ოპერაციისთვის ძალიან მაღალი რისკის პაციენტებს, ანუ მათი რეაბილიტაცია, სიკვდილობა და შემდგომ კარდიოქირურგიული ოპერაციის დროს არის მაღალი, ამიტომ ასეთ პაციენტები ადრე თუ იყვნენ განწირულები მძიმე გულის უკმარისობასთან ერთად ეცხოვრათ და მათი ცხოვრების ხარისხი და ინვალიდიზაცია ყოფილიყო მძიმე პრინციპში კლინიკაში თვეში ერთხელ მინიმუმ ხვდებოდნენ საავადმყოფოში ეს პაციენტები. ახლა არის ეს მეთოდი, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია მძიმე პაციენტებს უმკურნალოთ და მათი ცხოვრების ხარისხი გავამოჯობესოთ, გულის უკმარისობა შევამციროთ და პრაქტიკულად იცხოვრონ როგორც ჩვეულებრივ ადამიანებმა, რა თქმა უნდა, გარკვეული მედიკამენტებით. ეს ოპერაცია ჩატარდა პირველად, ხო, საქართველოში და ძალიან წარმატებითად ჩაიარა. ტრადიციული მეთოდი უკვე ახსენეთ თქვენ. ამის მთავარი განსხვავებული დეტალი კიდევ რამე ხო არ არის, რაც არ გვიხსენებია. თვითონ ეს მეთოდი პირდაპირ შეერთების მეთოდი იტალიელმა ქირურგმა ასე ვთქვათ გამოიყენა პირველად 91 წელს ალფიერის მეთოდი ქვია ახალს კარდიოქირურგიაში, რომელიც მაშინაც იყო ინოვაციური იყო როგორც ქირურგიული მეთოდი და უფრო ფართო სპექტრს იძლეოდა პაციენტების მკურნალობის. ამას ასე მიტრალ კლიპი ქვია ამ მოწყობილობას 20 წლის წინ 20-22 წლის წინ შეიქმნა ამერიკაში ამერიკული კომპანიის მიერ, ამის შემდეგ გადიოდა ეტაპებზე და უკვე მეხუთე გენერაცია ამ კათეტერის, ასე ვთქვათ, ამ მოწყობილობის იხვეწება მისი ფორმა, ხდება უფრო ადვილად სახმარი ექიმისთვის. ღია ტრადიციული კარდიოქირურგიიდან განსხვავებით, ერთი დიდი პლუსია ყველა პაციენტის და ყველა ჩვენგანისთვის, იმიტომ რომ არც ერთ პაციენტს, არც ერთ ადამიანს არ უნდა რომ გაიჭრას, ხო? ეს კონკრეტი გაიხერხოს და ამ შემდგომ პროცედურა ხორციელდება მაგისტრალური ვენის საშუალებით, როგორც წესი ეს არის ბარძაკის მარჯვენა საერთო ვენა, საიდანაც ერთი ჩხვლეტის შემდგომ ყენდება კათეტერი, შედის გულში მოწყობილობა მარჯვენა წინაგულიდან სპეციალური ტრანსეპტალური ჩხლეტა ქვია, მარჯვენა წინაგულიდან გადადის მარცხენა წინაგულში, ტრიალდება ასე ვთქვათ, მარცხენა წინაგულიდან ჩაეშვება ეს მოწყობილობა მარცხენა პარკურში და ახორციელებს ამ ერთმანეთს დაშორებული ორი სარქველის კარედის, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან მიყვანას. რითიც ხორციელდება ის, რომ ნაკლოვანების ძირითადი არსი არის ხოლმე ფართობი გადიდებულია, გარდა იმისა, რომ შეიძლება სარქველის კარედებს აჭირდეს პრობლემები, იზრდება და ეს აპატარავებს, ასე ვთქვათ, ამ ფართობს სარქვლისას და ერთი გასავალი ტრაქტის მაგალითად ფრის ორ ხრელს, ასე ვთქვათ, რითაც ეს პატარავდება ფართობი, ნაკლოვანების ხარისხი კლებულობს და როგორც წესი ჩვენ ხარისხს ვაფასებთ ხოლმე ასე რომ მიტრალური რეგურგიტაცია +4 ნიშნავს რომ იქ
ფაქტობრივად სარქველი არ არის, ასე ვთქვათ. ამ მოწყობილობას როგორც წესი პლუს 1-მდე ჩამოყავს. ბევრ შემთხვევაში საერთოდ ნაკლოვანი აღარ რჩება, ხო? იმის მიხედვით პაციენტს რა სიმძიმე აქვს, იმის მიხედვით ტოვებთ ჩვენ ამ ნაკლოვანის ხარისხს, ასე ვთქვათ. ეს ტექნოლოგია, რომელიც დღეს ვსაუბრობთ, არის მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით არის ყველაზე ინოვაციური მეთოდი ამ. ყველაზე გამოყენებადი. ყველაზე გამოყენებადი. რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ის გახდეს საქართველოში ხელმისაწვდომი უკვე დღეს და რა პერსპექტივები აქვს ამ ყველაფერს? ესეთი ახალი ტექნოლოგიების ერთ-ერთი ნაკლი ჩვენ ქვეყანაში არის ის, რომ არის საკმაოდ დიდი ფინანსური წნეხი პაციენტისთვის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით სახელმწიფოს არ შეუძლია სრულად აიღოს თავის თავზე მისი დაფინანსება. ეს მეთოდი ფაქტიურად ტრანსკათეტერული, ანუ ჩხლეტით მიმდინარე, არა გაჭრით მიმდინარე პროცედურებში არის ოქროს სტანდარტი, ყველაზე გავრცელებულია 20 წელია უკვე კეთდება ყველგან. რაც შეეხება საქართველოს დანერგვას, ჩემი პოზიცია როგორც ექიმის და როგორც მოქალაქის არის ის, რომ ქვეყნის ყველა მოქალაქეს უნდა შეეძლოს ხარისხიანი ჯანდაცვის ადგილზე მიღება. უნდა ვფლობდეთ იმ ტექნოლოგიებს, ჩვენ რომ შევძლოთ ჩვენი პაციენტის კურნალობა, მისი მდგომარეობის გაუმჯობესება და ისინი არ იყვნენ იძულებულები, რომ ამ ახალი მეთოდების საძებნელად მიმართონ მეზობელ ქვეყნებს, წავიდნენ უცხოეთში. მოგეხსენებათ, ეს კიდევ უფრო დიდი ტვირთია მათთვის და ჩემთვის როგორც ექიმისთვის არის მაპატიეთ ამ იმას სიამაყის გრძნობა არ მე შემიძლია ყველა პაციენტს რომელსაც აქვს ეს პრობლემა ჩვენს კლინიკაში რომელმაც მართლა ნაბიჯ შეძლო აქამდე მისულიყო შევთავაზოთ ყველა ის სტრუქტურული ჩარევები რაც თანამედროვე მსოფლიოშია მათ შორის ეს მიტრაკლიპის პროცედურაც რომ მათი მდგომარეობა იყოს გაუმჯობესებული და შეძლო ნორმალური ცხოვრება რისკები როგორია რა რისკებთან არის დაკავშირებული ოპერაცია და რა შემთხვევაში არის არარეკომენდირებული რომ გაუკეთოთ პაციენტს ასეთი ოპერაცია ესეთი ინტერვენციული კარდიოლოგები ჩვენ შეჩეული ვართ რომ ასე ვთქვათ მარტო მებრძოლები ვართ და ჩვენ ვიღებულობთ გადაწყვეტილებას ყველაფერში ანუ დაწყებიდან დამთავრებამდე და გადაწყვეტილებას ჩვენ ვიღებულებთ განსხვავებით ამ ოპერაციისგან. ამ ოპერაციას სჭირდება ერთად შეკრული გუნდი, პოლიპროფილური გუნდი ექიმებისგან, რომლებიც ერთად იღებენ გადაწყვეტილებას კონკრეტულ პაციენტს ეს მეთოდი წაადგება თუ არა, გამოვა თუ არა ამ პაციენტთან ეს ოპერაცია. პირველ რიგში რა თქმა უნდა, მოგახსენეთ რომ უნდა იყოს მაღალი ქირურგიული რისკის ან მას ვერ უნდა უტარდებოდეს რაღაც ბევრი მიზეზის გამო ეს ოპერაცია. გეტყვით რომ მიტრალური სარკმლის ნაკლოვანების ოპერაცია არის ყველაზე ნაკლებად ღებულობენ ღია წესის ოპერაციას ეს პაციენტები. მხოლოდ 2% ღებულობს, ვისაც ჭირდება ქირურგიული ოპერაციას, იმიტომ რომ მათი მდგომარეობა იმდენად ძიმია თამდევი დაავადებებით, რომ ხშირად ქირურგები ამას ასე ვთქვათ ხელს აკიდებენ, იმიტომ რომ გაცილებით მძიმე შედეგს მიიღებენ. განსაკუთრებით მძიმე პაციენტებისთვის არის. ეს არის პაციენტების რომლებისთვის არ არის კარდიოქირურგიული ოპერაცია ნაჩვენები და ანატომიურად შეესაბამება ამ მოწყობილობის პარამეტრებს, რომ ჩვენ მოვიცოდოთ ზუსტად რომ ეს მოწყობილობა ჩავაყენებთ, იმუშავებს და შედეგი იქნება უკეთესი. რაც შეეხება გართულებებს, ყველა ის გართულება, რაც შეიძლება ახასიათებდეს ჩხლეტას. პირველ ძირითადი გართულება არის ანუ ჩხლეტის ადგილზე ჰემატომა, სისხლჩაქცევა, ფსევდოანევრიზმის განვითარება და ამ შემდგომ. არის აღწერილი ძალიან იშვიათად რომ შეიძლება ეს თვითონ ეს კლიპი ვერ განახორციელოს მოჭიდება კარგად, როგორც ეს საერთოდ შეფასების ამბავი უფრო ახალმე ვიდრე იმის რომ ამ მოწყობილობას სჭირდეს რამე თუ შევადარებთ დანარჩენ ინტერვენციულ კარდიოლოგიაში არსებულ პროცედურებს გართულებების კუთხით მინდა გითხრათ რომ კი ძალიან დიდი პროცედურაა რომ ერთ-ერთი ყველაზე ჭყალებში უსაფრთხო პროცედურა შეიძლება იყოს მიტრალური გართულებები ახსენეთ და რეაბილიტაცია რთული აქვს ოპერაციას ყველაზე სახსიხარულო პაციენტისთვის არის ის რომ როდის გამიშვით სახლში ჩვენ მიტრალური რეგურგიტაციის პრობლემის მოგვარების მერე მიტრაკლიპის საშუალებით მეორე დღეს შეგვიძლია პაციენტი გაუშვათ ვინაიდან აქ არ არის დიდი ჭრილობა არის მხოლოდ ნაჩვენები რეაბილიტაცია ჭირდება ანუ 24 მაქსიმუმ 72 საათიანი დაკვირვების ქვეშ, იმიტომ რეაბილიტაცია არის დღისიერი. განსხვავებით კარდიოქირურგიული ჩარეებისგან. ერთი ოპერაცია როგორც უკვე ვიცით ჩატარდა, როგორია შედეგები ამ პაციენტის? ხო, ჩვენ ჩავატარეთ სექტემბერში ეს პროცედურა, მე როცა ესეთ პირველად შეჭიდები პროცედურას შენ თუნდაც სწავლობ, რომ პაციენტი როგორ არის. შედეგი იყო ბრწყინვალე, განსაკუთრებით
სასიხარულო იყო რომ რაღაც პერიოდის მერე პაციენტს გვაქვს ჩეკაპი ასე ვთქვათ რეგულარული, რაღაც 2 კვირის მერე პაციენტმა ტელეფონი არ არისო და შევშიფოთით. იმის მერე რაც დაუკავშირდით, გითხრა რომ საქმეს ვაკეთებდი კაცო რა გინდა თავი დამანები თუ აი ეს იყო ყველაზე დიდი შედეგი რაც შეიძლება პაციენტმა გითხრას და რომელიც აი ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე ვერ ტრიალებოდა, ისეთი გულისუკმარისობა ჰქონდა, ჩვეულ ცხოვრების ჩვეულებრივ სტილს დაუბრუნდა, ფიზიკურ დატვირთვა აღადგინა და ფაქტიურად ჩვენ აი ზუსტად ამ დღეებში ჰქონდა მისი მონაცემები შეფასებული და ფაქტიურად ჩივილი არ აქვს გულისუკმარისობის კუთხით, რაც არის გამარჯვებაა ჩვენი და ნამდვილად და მისთვისაც. ასეთი თუ მძიმე პაციენტებს ეხებათ, ალბათ მართლა მათთვის ძალიან დიდი შვებაა, რომ ესეთი საშუალება. გულისუკმარისობა არის მძიმე დაავადება. ჩვენ ყოველდღურად ხვდებით ამას და ვიცით რასთან უხდებათ პაციენტებს შეჭიდება და როცა ჩვენ თუნდაც აი 50%-აც რო გააუმჯობესო მათი მდგომარეობა და ჩვენ გაცილებით მეტად ვაუმჯობესებთ მათი ცხოვრების სტილი უბრუნდება ჩვეულებზე და არიან ჩვეულებრივი ფიზიკური დატვირთვის ქვეშ და არიან აბსოლუტურად პრაქტიკულად ჯანმრთელები, თქმა უნდა, ვერ ვიტყვით ასე, მაგრამ მათი ცხოვრების ხარისხი უმჯობესდება მკვეთრად. დიახ, და ალბათ ჩვენი ბოლო კითხვა იქნება მნიშვნელოვანი ვთქვათ, რომ რა არის ზოგადად ინტერვენციული კარდიოქირურგიის დარგში პერსპექტივები. ბევრი ახალი ტექნოლოგია შემოდის, ისინი ხდება უკვე საქართველოში ხელმისაწვდომი, როგორ ვითარდება ეს სფერო ჩვენთან და თუ იგებია რამე სხვა ახალი ტექნოლოგიების ჩამოთვა საქართველოში სხვა ოპერაციები. ახალი ოპერაციები, რომელიც გულს მოგეხსენებათ 4 სარქველი აქვს, 2-ს ვაკეთებთ და მესამე სარქველი ამ აპარატს მოწყობილობა შეუძლია მესამე სარქველის გააკეთოს. ასე ვთქვათ, ტრიგოსპიდალურ სარქველსაც გაუკეთოს იგივე კარგი შედეგი, ასე ვთქვათ, რასაც ვიტრალურ სარქველს უკეთებს. თანამედროვე ინტერვენციული კარდიოლოგია ბოლო 15 წელია გადაუხვია სტრუქტურული ჩარევებისკენ, ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენ კორონარულ არტერიებს, ანუ გულისწყობა არტერიებს, კურნალობით, სტენტით და ასე შემდგომ ეს ყველა იცის ფართოდ არის გავრცელებული. ჩვენ გადავიდეთ უკვე სარქველების კურნალობაზე, რაც ადრე მხოლოდ კარდიოქირურგების პრეროგატივა და ღია წესი იყო და ძალიან ბუმია მსოფლიოში ახლა სტრუქტურული ჩარევების ვითარდება ძალიან მაღალი ტემპით და მე იმედი მაქვს, რომ აი ეს ტექნოლოგია პროგრესს მოგეხსენებათ, ვერაფერი ვერ შეაჩერებს. ვერაფერი. პროგრესი ადრე თუ გვიან, სამწუხაროდ ჩვენთან გვიან ცოტა 15-20 წელს დაგვიანებით, მაგრამ მაინც მოდის და უბრალოდ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ექიმები პროფესიონალად, რომ ეს ახალი ტექნოლოგიური სწრაფად ავითვისოთ და სწრაფად დავნებოთ. დიდი მადლობა ბატონო. იმას ვუსწრებ, რომ ეს ტექნოლოგია მალე დაინერგება საქართველოში და გახდება ყოველთვის ხელმისაწვდომი და ასევე რა თქმა უნდა სახელმწიფოს ჩაერთვება, რომ ეს ოპერაცია დაფინანსოს და პაციენტებზე ფინანსური სტრესი ასევე შეეცვალოს. სახელმწიფო ჩარევის გარეშე უბრალოდ ან სადაზღვევო, კარგად აწყობს სადაზღვევო სისტემის გარეშე ეს ტექნოლოგია უბრალოდ ვერ განვითარდება იმ რაოდენობით, რა რაოდენობითაც ქვეყანას სჭირდება. დიდი მადლობა ბატონო. უგმესი მადლობა, რომ თქვენ სტუმარი.